ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, განვაგრძობთ ისეთ რჩევებს ქალბატონებისთვის და არა მარტო ქალბატონებისთვის და ძირითად შემთხვევებში სამშაბათობით ეს არის სამედიცინო რჩევები. რასაკეთებ მან? რას ვიკეთებ? სკამი მაქვს მე ძირითად ესე წავიყვან ხოლმე გადაცემას. შაბათს შენ და ჯეკი ხოლმე ხუთ შაბათს კეთი და მოკლედ ხუმრობის გარეშე ვთქვათ რომ დღეს არის ამ ნაწილში ჩვენ ვილაპარაკებთ თმის მოვლაზე, დიაგნოსტიკაზე, როგორ თმა გვაქვს, როგორ უნდა მოვუაროთ და ასე შემდეგ და ამასთან დაკავშირებით ვისაც არ გვაქვს კი არა და არა ვისაც არ გვაქვს როგორ ამოვიყვანოთ, ვისაც ბევრი გვაქვს როგორ ხუმრობით რა თქმა უნდა და ჩვენი სტუმრები არიან ნინო მახარაძე, ლოტუსის აღმასრულებელი დირექტორი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და ნატო ნოღაიდელი, ლოტუსის ექიმი კონსულტანტი, რომელიც გაგვარკვევს ახლა როგორ ამოვიყვანოთ, როგორ დავიცინოთ და როგორ მოუაროთ თმას. ნამდვილად რეკლამის დროს ვუტრიალებდით ამ აპარატს, ვერაფერი ვერ გავუგეთ და ბოლოს ხელი ჩავიქნეთ თქვენგან, ველით მაქსიმალური ინფორმაცია, შეგიძლიათ თან მიბრძანდეთ და ნუკასის პროცედურას ჩაუტაროთ. და რა პროცედურა? როგორ ვაკეთებ? მაშინ ამისი აპარატი არის და ასე. ანუ უპირველეს ყოვლისა მოგახსენეთ, რომ ეს გახლავთ ამერიკული აპარატი, რომელსაც უწოდებენ Illumiwaves და იგი წარმოადგენს თმის ზრდის ბიოსტიმულატორს. ანუ ასტიმულირებს თმის ფოლიკულებს და თქვა თმის ცვენის სამკურნალოდ გამოიყენება აქტიურად, გარდა ამისა გამოიყენება სხვადასხვა თქვა დაავადების დროს, რომლის დროსაც აი მაგალითად ალოპეციები, რა თქმა უნდა, სამკურნალო პროცედურები ტარდება მისი მეშვეობით. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ეს თმის გადანერგვის ალტერნატივაა? ის რა ალტერნატივას ვერ წარმოადგენს, რადგანაც თმის გადანერგვა უფრო ის როგორ არის კლასიფიკაცია ხდება უშუალოდ თმის ცვენის, განსაკუთრებით ხშირი არის 95%-ში, პროცენტ შემთხვევაში არის ანდროგენული და ანდროგენეტიკური ალოპეცია. გააჩნია მამაკაცსა აქვს ანდროგენური ალოპეცია, ხოლო ქალბატონებში არის ანდროგენეტიკური ალოპეცია. 95% შემთხვევაში აი მამაკაცებში ჭარბობს ანდროგენური ალოპეცია და ეს არის ალოპეცია, რომელიც განპირობებული არის თმის ფოლიკულებზე არსებული, ესე ვთქვათ, ღილაკების რეცეპტორების მგრძნობელობის გაუკუღმართებით. და შესაბამისად ამიტომ ხდება ცვენა? დიახ, და ამიტომ ხდება სწორედ ცვენა. ასეთ აპარატი აქტიურად გამოიყენება ამ ალოპეციების პირველი მესამე კლასის სამკურნალოდ, სხვა შემთხვევაში უკვე და ამავე კლასის შემთხვევაში შეიძლება გადანერგვაც მოხდეს, თუმცა უფრო შორსწასულ შემთხვევაშიც გადანერგვას იყენებენ. გასაგები. ქალბატონების შემთხვევაში, აი თქვა, ნუკას აწუხებს თმის ცვენა. დიახ, ამაწუხებს. მაგრამ სამაგიეროდ ამომდის, ანუ პარალელური პროცესია ის, რომ ამომდის და მაქვს აი ძალიან მოკლე პატარა-პატარა თმა, როდესაც ვისწორებ ხოლმე სალონში, განსაკუთრებით მაშინ ხვდება სპეციალისტიც, რომ აი რაღაცა ძალიან მოკლე თმა მაქვს შიგნით. ანუ ეს არ არის საშიში, როდესაც პარალელურ რეჟიმში ამ შემთხვევაში რა ხდება? ანუ კონკრეტულად თმას გააჩნია ზრდის რამოდენიმე ფაზა. ანუ პირველი ფაზა არის უშუალოდ ზრდის ფაზა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ თქვენ შემთხვევაში შემოკლებ, აი რასაც ახლა თქვენი ანამნეზური მონაცემებით, რასაც მე მიყვებით, შემოკლებულია ეს ფაზა, საერთოდ გრძელდება 2-დან 4 წლამდე. და ძალიან საინტერესოა ეს პირველი ფაზა იმითი, რომ თურმე განპირობებული ყოფილა თმის, გენეტიკურად განპირობებულია თმის სიგრძე. ანუ ყველა ადამიანს აქვს გენეტიკურად განპირობებული თმის სიგრძე. თქვენ შემთხვევაში, ანუ რა თქმა უნდა, ამას კვლევა სჭირდება, მაგრამ აი პირველი ფაზის შემოკლებას აქვს ალბათ ათი. თმის სიგრძე როგორ მეცდა? აი გენეტიკურად არის, აი ხომ აქვს ზოგს ძალიან გრძელი თმა, ზოგს თქვა ეზრდება და იმაზე მეტად აღარ მე ძალიან ნელა მეცდება თმა, მაგრამ ჩავთოთ მართალია, კი ბატონო, ჩავთოთ. ხო, ანუ გვინდა ის, რომ თქვა ნუკა მოგაკეთხათ ამ შემთხვევაში, თქვენ აწუხებს თმის ცვენა და რა შეიძლება გაკეთდეს ნუკას შემთხვევაში, ანუ როგორ მუშაობს რეალურად ეს აპარატი? პასრავად. ახლა ბატონო, ლაზერის სხივი არის, შეიძლება გაიგეთ. მე უნდა გავიკეთე. აი მე ნუკას აკეთებ. შემთხვევაში გიხდება ძალიან. პასრავად. მე შემდეგ მაყურებელსაც დაანახე. შენ მოეშვი ნუკა, შენ ახლა მე ის გამომართვით გოგოებო. კი, მომკრთმევ ახლა. გიშლის ხელს. ხო რა თქმა უნდა. ანუ კონკრეტულად ნუკას შემთხვევაში ხდება, ანუ როცა პაციენტი მოდის ლოტუში, ხდება თმის დიაგნოსტიკა, უშუალოდ ხდება უპირველეს ყოვლისა დახედვით ვიზუალურად, თქვა დათვალიერება. შემდგომ ხდება დიაგნოსტიკა ცვენის, ანუ არის სპეციალისტი აპარატი მოწყობილობა ფოლისკოპი, რომლის მეშვეობითაც, რომელიც 8-ჯერ ადიდებს უშუალოდ კანს.
არის რომელზეც თქვათ მას ვადებთ და ამის შემდგომ უშუალოდ ხდება დიაგნოსტირება. თავის ანუ კანის ფერის მიხედვით ხდებით, აი იქ კარგად ჩანს მშრალია კანი, ვთქვათ ცხიმოვნება მომატებული აქვს თუ არა. სპეციალური დანადგარის გარეშე ჩვენ ვერ მივხვდებით როგორი ტიპის თმა გვაქვს. როგორ ვერ მივხვდებით? ხდება აი როგორც გონია თქვა ცხიმიანი მშრალი. ანუ არსებობს ნორმალური თმა, რომელიც აი ნორმალური თმა გამოირჩევა თავისი ბზინვარებით, კარგად იზრდება. ცვიო მხოლოდ სეზონურად თქვა, რასაც ვეძახით ესე თქვა, სეზონურ ცვენა შემოდგომა გაზაფხულზე. აი მე მაქვს სეზონური ცვენა მაგრამ. კი ბატონო, მაგაზეც მოგახსენებთ, ხოლო როდესაც არის ცხიმოვნება, ანუ ის რა არის, თავის კანში არის ცხიმოვანი ჯირკვლები. რომელთა ფუნქცია არის დამოკიდებული შიგნით ორგანიზმში რაც ხდება. იმ პროცესებთან აბსოლუტურად გადაკვეთაშია და შესაბამისად აი როდესაც პროცესი ორგანიზმში ირღვევა ხშირ შემთხვევაში თმის ცხიმოვნება მომატებულია სიმშრალის სკენარი გადაწეული ანუ გადაწონილი თუ თქვათ არის შერეული ტიპის თმა ამით შეიძლება დიაგნოსტირება სხვადასხვა დაავადების აი მაგალითად არის ინტერნეტში სტატიები სადაც ხშირ შემთხვევაში ამბობენ რომ მამაკაცები რომლებიც ადრე მელოტდებიან აქვთ რისკი თქვათ იგივე გულსიძარღოვანი დაავადებისადმი ანუ ამ დაავადების პათოლოგიის განვითარების დიახ ასე არის კანიც სხვათა შორის მინდა გითხრათ და შესაბამისად აი თმის ცვენა ხშირ შემთხვევაში ქალბატონებში გვხვდება 40 წლამდე ქალბატონებში დიფუზური ტიპის თმის ცვენა რაც აი არის შეღებით განპირობებული შეიძლება იყოს თქვათ დაზიანება შეიძლება იყოს თქვათ ენდოკრინული პრობლემები ვისაც აქვს აი ქალბატონებში ძალიან ხშირი არის მაგალითად საკვერცხლის გინეკოლოგიური პრობლემები, თქვათ, არის ფარისებრი ჯირკვლის პრობლემები, ხომ? ამ შემთხვევაში, როდესაც ქალბატონი მობძანდება ლოტუში და უშუალოდ ხდება დიაგნოსტირება თმის ცვენის, ყოველთვის ანამნეზურ მონაცემებს ვაგროვებთ და თუ თქვათ ეჭვი გვეპარება იმაში, რომ იქ არის ნამდვილად პათოლოგია, თქვათ, რაღაცა ტიპის და არ არის თქვათ მექანიკური დაზიანების განპირობებული და ასე შემდგომ, აუცილებლად ლაბორატორიულ კვლევებს აჩილზე ხდება ეს თუ ურჩევთ და მიდის ლაბორატორიული კვლევების შესაძლებლობა შეიძლება თვითონ ლოტუსი ანუ ყველანაირ გამოკვლევას ჩაატარა ლოტუსში გამოკვლევები არ ხდება ლოტუსში ხდება უკვე მკურნალობა გამოკვლევებზე ურჩევთ სპეციალურ კლინიკებში საიდანაც მოხდება რამდენი ხანია გაკითხავენ აი ამ აპარატის რამდენი ხანია რაც ეს მეთოდი არსებობს ზოგადად ცენტრალ ზოგადად ეს პრობლემა მარტო საქართველოში არ არის ზოგადად სოფლიოში ძალიან აქტუალურია და სამწუხაროდ ძალიან ბევრი პაციენტია ამის გამო რომელსაც ეს პრობლემა აწუხებს შესაბამისად ზოგადად ვიტყვი აპარატის შესახებ რომ ეს არის ინოვაცია საქართველოში ანუ სიახლეა ხო სიახლეა ზოგადად ლოტუსი ცდილობს რომ ფეხდაფეხ მიყვეს სოფლიოში არსებულ ყველა სიახლეს რომელიც უკვე დანერგილი და აპრობირებულია სოფლიოში და არსებობს ამის კვლევები სამედიცინო და შესაბამისად მე უკვე პრაქტიკაში ნერგავს საქართველოში და უშუალოდ ლოტუსში წარმოდგენილია ძალიან ბევრი სიახლე მათ შორის ერთ-ერთი ეს აპარატი ია სამედიცინო დერმატოლოგიური აპარატია და შესაბამისად მეტნაკლებად რაც რა ინფორმაციაც უკვე აქვთ მოსახლეობას იმის მიხედვით მოდინებაც ხდება ჩვენთან ასე ამ პრობლემით პაციენტებს. რაღაცა სიანსები უნდა სიანსები დაჭირდება, ნუ უკას თქვა თუ ერთი სიანსი რამდენ ხანს გრძელდება, ანუ იმ კურნალობის მეთოდი როგორია? ბუნებრივია ინდივიდუალურია, მაგრამ შესაძლოა თქვა არ გვაქვს რაიმე ნიშნავან პრობლემასთან საკუთარ პრობლემის ჩვენასთან არის დაკავშირებული. ვერ იგრძნობს ვერაფერს, მე პირდაპირ მოგახსენებთ რომ ეს არის აპარატი, რომელსაც აქვს FDA-ს რეკომენდაცია, ეს ძალიან ესე ვთქვა ავტორიტეტული და ნიშნავანი ორგანო თვითონ ამერიკაში, ეს არის Food and Drug Administration, რომელიც უშუალოდ აი საკვები პროდუქტების და წამლის ხარისხს აკონტროლებს ამერიკის შეერთებულ შტატებში და სწორედ გაიდლაინები, რომლებიც იქმნება სწორედ ამ ორგანოს, ესე ვთქვათ, რეკომენდაციით ხდება. სწორედ ასეთი რეკომენდაცია აქვს ამ ILUMIWAVE-ის აპარატს, რომელიც 2006 წლიდან უკვე შემოვიდა უშუალოდ გაყიდვაში და მისი სარგებლობს აქტიურად ვაშინგტონის უნივერსიტეტი და არის ევროპის სხვადასხვა ქვეყანაშიც, კონკრეტულად ესპანეთში არის და გერმანიაში არის ეს აპარატი, სხვადასხვა კლინიკებში და აპარატის უშუალოდ რა თქმა უნდა მკურნალობა აპარატით ხდება სიანსებით. საკმაოდ ხანგრძლივია, მინდა გითხრათ, ანუ ერთწლიანი მკურნალობა არის, მაგრამ ის რა მე ვფიქრობ რომ შედეგს მიაღწიო ეტაპობრივად ჯობია ვიდრე უცბად მიაღწიო ფაქტია შემდეგ შეიძლება დაიკარგოს. შემდეგ ვთქვათ მისი ხარისხი დაიკარგოს რა თქმა უნდა. სიანსები ანუ რა დროს გაკითხავენ აი ამ დიაგნოსტიკისთვის, როდესაც უკვე რაღაცა პრობლემა არის თუ სამწუხაროდ შეიძლება არ აქვს და უშუალოდ საკოს არანაირი პრობლემა ან მე
თუნდაც კეთის და მოვდივარ და უბრალოდ ვიკეთებს კონსულტაციის მიზნითაც შეიძლება რომ მოვიდეთ. რა თქმა უნდა, ლოტუსში კონსულტაცია არის უფასო. Da nebismir msulo sheuzlia movidet konsultatsia aya masats gulis konsultatsia mkurnaloba es konsultatsia diagnostika mgonia ara ara es ari khom mkurnalob am shen diagnostikas manamde gadikhar lotos me gatvitsenabi erdi utkhat kho storats vambo kan rami rami ar shemeshalos diagnosti gaqs manamde dasmulda shemdeg khteba mkurnaloba uqe aya aparatis ekh mi khdi dia anu siansebi titon ari 20 tiani ari 6 tiani da 1 tsliani ese vtkat კურსი სამკურნალო, აი მაგალითად ვისაც აქვს ჩვენთან უბრალოდ რა არის ეს კულტურა, ესე ვთქვათ, ჯერ ეხა შემოდის საქართველოში პროფილაქტიკის კულტურა, ზოგადად პრევენციის კულტურა, თორე აქამდე ვთქვათ აი იცით რა მომენტი აქვს სხვაშორის, აი ესთეტიკური მედიცინის ცენტრები ეხა გახდა აქტუალური ჩვენ მოგესალმებით ბოლო წლებში, ხო? შესაბამისად მედიცინა და ესთეტიკა ერთმანეთთან გადაჯაჭვულია და სწორედ ლოტუსიც ამ მიმართულებით მიდის, რადგან ჩვენთან ძირითადად ექიმები მუშაობენ და სწორედ აი ამ აპარატის ესთეტიკასთან ესთეტიკა არის, რა თქმა უნდა, თვითდაჯერებულობა ქალის როცა ლამაზით მაქვს, ხო? დისკომფორტს უქმნის ქალბატონს, როდესაც თმა ცვივა. და შესაბამისად, როდესაც მობრძანდებიან და აი უკვე გაივლიან ჩვენს კონსულტაციას, ჩვენ უკვე დავრწმუნდებით, რომ პაციენტს შეუძლია ამ აპარატით მკურნალობა, ამ შემთხვევაში უკვე ექიმი ურჩევს ინდივიდუალურად ყველა პაციენტს თუ რამდენი ხანი უნდა გაგრძელოს მკურნალობა. რა თქმა უნდა, ზოგი პაციენტი თქვა 6 თვის განმავლობაში მკურნალობს, ზოგი პაციენტი 1 წლის განმავლობაში მკურნალობს. თუ არის შესაძლებელი რომ ვისაუბროთ ფასებზე დაახლოებით, მაინც რომ ჩვენი მაყურებელი ქალბატონები, რომლებსაც ალბათ აწუხებთ ეს პრო არამარტო ქალბატონები, ხო, აინტერესებთ, აი რა ფასად შეუძლიათ 6 თვის განმავლობაში თუნდაც რომ უმკურნალონ აი ამ პრობლემას? ზოგადად ფასებს რაც შეეხება, ჯერ ვიტყვი რომ მკურნალობის კურსი არის 6 თვიანი და 1 წლიანი, ამას უკვე განსაზღვრავს თვითონ სპეციალისტი, იმის მიხედვით თუ რა პრობლემა აქვს და რა პრობლემა გვაქვს მოსაგვარებელი. რაც შეეხება ფასებს 6 თვიანი კურსის შემთხვევაში, ღირს 2800 ლარი, თუმცა ეს ღირს ცოტა ისე რომ ძვირია, მაგრამ ეს რომ გავყოთ 6 თვეზე, მერწმუნეთ რომ ესე ძვირად აღარ მოგეჩვენება. აა ეს ეტაპობრივად ხდება გადახდა, ხო? ეტაპობრივად შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ერთიანად გადაიხადოს ადამიანმა და ასევე ეტაპობრივად. ტრიანი კურნალობის კურსი, ტრიანი კურნალობის კურსი არის 6 თვიანი კურსის ფასი, ღირებულება არის 2800 ლარი. თუმცა ჩვენ ახლა ვთავაზობთ საკუთ მნიშვნელოვან ფასდაკლებას და ეს ფასდაკლება განაპირობებს იმას და ვაკეთებთ იმისთვის, რომ უბრალოდ ხალხმა ნახოს შედეგი. ანუ არ შეაშინოს ფასმა, ეს ფასიც რა თქმა უნდა გაიყოს რაღაც ეტაპობრივად 6 თვეზე. ახლა ვთავაზობთ 1500 ლარად ამ 6 თვიან კურნალობას, დაახლოებით 30 ლარი გამოდის ერთი პროცედურა. თუმცა ისიც შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენთან არის პროცენტო განვადებაც შესაძლებელია. ნინო, აი ამ პროცედურის ჩატარების შემდეგ განსაკუთრებული მოვლა თმის საჭიროა, არის შანსი რომ ისევ დაგვიდგეს ეს პრობლემა, როდესაც ამ კურსს ჩავდით. რა თქმა უნდა, თერაპია მკურნალობა უფრო ეფექტური, სწრაფია, ჩვენ ყოველთვის დამხმარე თერაპიას ვიყენებთ ხოლმე, ეს არის ინექციური თერაპია, ანუ მეზოთერაპია, ბიორევიტალიზაცია, პლაზმოლიფტინგი, რაც უფრო აძლიერებს ეფექტს და მკურნალობის შედეგიც უფრო სწრაფად დგება შესაბამისად. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიყენებთ და ყოველთვის ურჩევთ მომხმარებელს, რომ დამატებით კიდევ ჩაიტაროს. მე მინდა აღვნიშნო, რომ არ მხოლოდ მის მოვლას თავაზობს ლოტუსი მომხმარებელს, ძალიან ბევრ ინოვაციას თქვენ როგორც აღნიშნეთ და სიახლეს. ძალიან ბევრ ინოვაციას, ჯერ ვიტყვი, რომ სრული სპექტრი არის წარმოდგენილი ლოტუსში, რაც ეხება თავის მოვლას, ტანის მოვლას, სახის მოვლას და ასე შემდეგ. სიახლეები და ინოვაციები არის ის, რომ ჩვენთან ხდება აპარატურული კოსმეტოლოგია, იგივე გვაქვს ალტერნატივა ლიპოსაქციის, ტანის კორექციის, ანუ ეს ხდება უსისხლოდ და ოპერაციის გარეშე. და ძალიან ბევრი მომხმარებელი გვაკითხავს ამ თემით და განსაკუთრებით მაშინ, როცა ცოტა დათბება. გაზაფხული რომ მოდის. და კიდევ დავწერთ სიახლეს, რომ აქამდე ვთავაზობთ არაინვაზიურ მეთოდს და სიახლე ის იქნება, რომ ლოტუსი გადადგავს ნელ-ნელა უკვე ნაბიჯებს პლასტიკური ქირურგიისკენ და თქვენ ყველას ექნება შესაძლებლობა უკვე ლოტუსში ეს ახალი ის განხრა იხილოს. სანამ ამ ახალ სერვისებს, ახალი სერვისებით ისარგებლებს მომხმარებელი თქვენთან, შეუძლია პირველ რიგში მიხედოს თმას და თუ შეიძლება ისე გიხდება მანდ. აა ამე ფოტო გადაგიღე. ისე მიხდება ხორ დავიტო. დიდი მადლობა მოთხრა სტუმრებს. დიდი მადლობა. სტუდიაში მობრძანებისთვის და ჩვენ უკვე რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით, დაგველოდეთ.